დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდოთარგმანი. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ადამიანზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულებაა ნებისმიერ საზოგადოებაში. და საუბრობთ ადამიანზე მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, მიუხედავად მისი სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და მიუხედავად მისი დიაგნოზისა. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე და მის ჯანმრთელობაზე, რადგან ჯანმრთელობა არის ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ადამიანმა შეინარჩუნოს და გაიხანგრძლივოს სიცოცხლე. დღევანდელი მედიცინა კიდევ უფრო მეტ საუბრობს არა უბრალოდ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე, არამედ ჩვენი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. ადამიანი ერთი მთლიანია. და აი ასეთ შემთხვევაში უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერ ორგანოს, ნებისმიერ სისტემას აქვს გავლენა სხვა ორგანოების, სხვა სისტემების მდგომარეობაზე. და ამიტომ ჯანმრთელობაც უნდა აღვიქვათ როგორც ერთი მთლიანი და განუყოფელი. რატომ არის დღევანდელი ჩვენი თემა საყურადღებო მთლიანად ორგანიზმის ჯანმრთელობისათვის? ამას გავარკვევთ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პაროდონტოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი სტომატოლოგი, პაროდონტოლოგი ქალბატონი მანანა ივერიელი. დილამშვიდობისა ქალბატონო მანანა. ქალბატონო მარი. მე უნდა მაყურებელს შევახსენო. თუმცა მე ვფიქრობ ამის შეხსენებაც არ სჭირდება მაყურებელს, რომ ჩვენ მრავალი წელი მეგობრობთ და თქვენ ძალიან დიდი ხანია მთელი არსებობის ისტორიის მანძილზე გადაცემისა თანამშრომლობთ ჩვენთან და ყოველთვის ჩვენც ასევე ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ თემები, რომელსაც ჩვენ შევხებივართ ამ საუბრების დროს, ძალიან განსხვავებულია, დიდია დიაპაზონი და პრაქტიკულად უამრავ საკითხს შევხებივართ ჩვენ. თუმცა დღევანდელი თემა მაინც მგონია, რომ გამორჩეულია. არა იმიტომ, რომ ამ ტიპის თემაზე არ გვისაუბრია, არამედ იმიტომ, რომ დღეს ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ სულ სხვა მოცემულობიდან გამომდინარე. თანამედროვე მედიცინა ამბობს, რომ ჩვენი ორგანიზმი საკუთარ სისტემებში გულისხმობს კიდევ დამატებით ინფორმაციას მიკროორგანიზმების სახით. უფრო მეტი, ჩვენ გაუთავებლად ვლაპარაკობთ მიკრობიომზე, მიკრობიოტაზე, რომელიც არის კანზე, ნაწლავში, თვალის ლორწოვანზე, ყველგან და პირის ღრუში. აქედან გამომდინარე, როდესაც ვლაპარაკობთ, როგორია ეკოსისტემა, ჩვენი ბუნებრივი, უნდა ვთქვათ, რომ ის არ არის სტერილური და ჩვენ გვყავს ბევრი ბინადარი ბუნებრივად. გრძელი კითხვა შეიძლება გამომივიდა, მაგრამ კარგი შესავალი. დიახ. მოგესალმებით ქალბატონო მარი, მივესალმებით თქვენს ძალიან რეიტინგულ გადაცემას, მივესალმებით თქვენს პიროვნებას, რომელიც ამდენი წელია უძღვება ამას და ასეთ პოპულარიზაციას უკეთებს ჩვენი მოსახლეობისთვის. მადლობა ამისთვის. მადლობა. და შემარცხინეთ ქალბატონო. არა, ამდენი წელი მართლაც ჩვენი თანამშრომლობის და ჩემი სტუმრობა თქვენთან ჩემთვის ყოველთვის იყო ძალიან სასიამოვნო და ინფორმაციული. თქვენთან ურთიერთობა აი ეს არის. მადლობა. დღევანდელ თემაზე სიამოვნებით ვისაუბრებ, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემური თემა. ანუ ანტიბიოტიკებისა და ჩვენი პირის ღრუს დაავადებების კავშირი, რომელიც არის მართლაც პრობლემური, იმიტომ რომ მარტივად რომ თქვათ, ბაქტერიებს აღარ ეშინიათ ანტიბიოტიკების. ანტიბიოტიკები გახდნენ სუსტი და დღეისთვის არსებული ანტიბიოტიკები ძნელად უძღვებიან თავიანთ ფუნქციებს. ეს იმიტომ, რომ ბაქტერიები ძალიან ადვილად ადაპტირდებიან მათთან. და ბოლოს ისმება ასეთი კითხვა, ვინ აჯობებს ამ ურთიერთშეჯიბრში, ჩვენ ბაქტერიებს თუ ბაქტერიები ჩვენ? გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მონაცემებით 21 საუკუნის შუა წლებში შეიძლება სოფლიოში იფეთქოს პანდემიამ გამოწვეული ბაქტერიებით, რომლებიც მდგრადი აღმოჩნდნენ ანტიბიოტიკებისადმი. და ამ მნიშვნელობის საკითხს ეს ორგანიზაცია აყენებს ისეთ გახმაურებულ და ცნობილ პრობლემასთან, როგორიც არის კლიმატის ცვლილებები დედამიწაზე. გლობალური იქნება. ან ასეთი სტატისტიკა ევროგაერთიანების ყოველწლიურად ანტიბიოტიკორეზისტენტობით 25,000 ადამიანი იღუპება და მეცნიერები ამბობენ, რომ თუ კაცობრიობამ რამე არ იღონა, 2050 წლისთვის ეს ციფრი შეიძლება 10 მილიონამდე გაიზარდოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ესე იგი ამან გლობალურ ეკონომიკას 60-100 მილიარდის ზარალი მისცეს.
ან ასეთი მონაცემი 2018 წლის ავსტრალიის ბიოლოგებმა გამოყვეს სტაფილოკოკუს ეპიდერმიზის პირის ღრუშიც გვაქვს, კანზეც, ყველა ადამიანს აქვს ეს. მისი შტამები 10 ქვეყნის 78 კლინიკიდან და აღმოჩნდა 3 ისეთი ახალი შტამი, რომელიც დღეისთვის არსებულ არც ერთ ანტიბიოტიკთან არ არის მზნობიარე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ რეალური საფრთხეა ამ ტიპის ზოგიერთი სახეობის ადამიანისათვის, განსაკუთრებულად მათ, ვისაც დაქვეითებული აქვთ იმუნიტეტი. და ცხადია, ჩვენ ამ შემთხვევაში სწორედ მოვიაზრებთ პირის ღრუს ფლორასაც, რომელიც თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ. 400 დასახელების აქვს სრულიად ჯამთელ ადამიანს. არასოდეს პირის ღრუს სტერილური არ არის. მას და როდესაც პაციენტები გვეკითხებიან და მაშინ ჩვენ ყოველთვის რაღაც პრობლემა უნდა გქონდეს და არა, ჩვენი ჭკვიანი პირის ღრუ, ჩვენი ჭკვიანი ორგანიზმი აბალანსებს და ისე აწესრიგებს ამ ყველაფერს, სანამ იმუნიტეტი მუშაობს თუ ზოგადი, თუ პირის ღრუსი, რომ ყველაფერი წესრიგშია. მათ შორის სოკოც, მათ შორის უამრავი ბაქტერიაც არის პირის ღრუში, რომელიც მერე ჩვენთვის სხვადასხვა დაავადებების თუ ის პირობეთ პათოგენურიდან პათოგენურში გადავიდა და დაავადების საწყისი ხდება. ქალბატონო მანანა, თქვენ ერთი მხრივ მიგვანიშნეთ, რამდენად საყურადღებოა ამ პრობლემის გააზრება და მეორე მხრივ სტატისტიკა, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, ეს არის კონკრეტული ფაქტები, არგუმენტები იმის სასარგებლოდ, რომ დღევანდელი გადაცემა ძალიან აქტუალური თავისი შინაარსით. რატომ? ჩვენი გადაცემის ერთგულმა მაყურებელმა იცის, ჩვენ არასოდეს ვამბობთ ფაქტებზე, მხოლოდ იმიტომ, რომ შეგაშინოთ. უფრო მეტიც, ჩვენ არასოდეს საუბრობთ თემებზე იმისათვის, რომ შეგაშინოთ. პირიქით, ჩვენ საუბრობთ იმიტომ, რომ არ შეგვეშინდეს და ამისათვის ჩვენი ცოდნა გამოვიყენოთ. დიახ, და ამიტომ ჩვენ დღეს შეგვიძლია ერთი მხრივ მაყურებელს ვუთხრათ, რომ არის პირის ღრუს პრობლემები, როდესაც დიახ ვიყენებთ ანტიბიოტიკებს და არის მდგომარეობები, როდესაც სულაც არ გვჭირდება ეს ანტიბიოტიკები და ხშირ შემთხვევაში ვუშვებთ შეცდომებს, როდესაც ასეთ დროს ვიყენებთ ანტიბიოტიკებს. მოდით აქედან დავიწყოთ. დიახ, აუცილებლად უნდა ითქვას ის სიტუაციები, როდესაც სწორედაც რომ არ უნდა გამოვიყენოთ ანტიბიოტიკები, მაგრამ ცოტა შორიდან დავიწყებ და ასეთ კითხვას დავს, რომ როგორ შედის ჩვენ ორგანიზმში ანტიბიოტიკი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის საკვებთან ერთად შედის, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში მეცხოველეობა და მეფრინველეობა ამას ფართოდ იყენებს. რა თქმა უნდა, მედიცინაშიც ხშირად ხდება მისი არამიზნობრივი დანიშვნა და რაც აუცილებლად უნდა უთხრათ ჩვენ მაყურებელს, თვითნებურად ბევრი ადამიანი სრულიად დამოუკიდებლად ექიმის გარეშე ინიშნავს პრეპარატს და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამბობს ასე: ყოველი მეორე ადამიანი, რომელიც ანტიბიოტიკს იღებს, ამას არასწორად აკეთებს. ამისთვის არ არის საკმარისი სამედიცინო ჩვენება. მაგალითად, საკმარისი სამედიცინო ჩვენება სრულიად არ არის ძალიან გავრცელებული პირის ღრუს ვირუსული სტომატიტების ან გაცივებით გამოწვეული დაავადებებით, ან ვირუსული ინფექციებით გამოწვეული, მაგალითად გრიპის ვირუსი და ასე შემდეგ გამოწვეული დაავადებების დროს ანტიბიოტიკი სრულიად უძლურია. საერთოდ ვირუსის წინააღმდეგ ანტიბიოტიკი უძლურია. ამიტომ ამ შემთხვევაში დანიშვნა, რომელიც ხშირად თვითნებურად ხდება, მხოლოდ უარესისკენ წაიყვანს ყველაფერს. ამიტომ არის, რომ 2016 წლიდან უფრო და ამას გარკვეული მოვლენები უძღვიდა წინ, საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციამ შემოჰკრა ზარებს და თქვა, რომ მეცნიერებმა თქვეს, რომ შეიძლება ჩვენი მიკრობული ფლორა ამუშავდეს ჩვენს წინააღმდეგ და ამიტომ საჭიროა სიფრთხილე და ის რეგულაციები, რასაც თითქმის ყველა ქვეყანა მიმართავს ახლა ანტიბიოტიკებთან ურთიერთობაში. აი, როდესაც ჩვენ კონკრეტულ დაავადებებზე ვსაუბრობთ, მაყურებელს უჩნდება შეკითხვა, იმიტომ რომ სრულიად ბუნებრივია, შეიძლება ისეთი პრობლემა იყოს პირის ღრუში, როდესაც დიახ მართლაც გვჭირდება ანტიბიოტიკი და ეს არის უბრალოდ მდგომარეობის შესაბამისი ერთადერთი სწორი არჩევანი. აი, როდის არის აუცილებელი, რა შემთხვევაშია დღეს რეკომენდებული, თქვათ, ანტიბიოტიკებს, ცხადია სიფრთხილით, ცხადია ექიმის დანიშნულებით, მაგრამ ჯერ კიდევ გვჭირდება ანტიბიოტიკების გამოყენება. რა თქმა უნდა, თქვენი ასეთი კუთხით დასმული შეკითხვა აბსოლუტურად სწორია. თუ ჩვენ ასეთ შეკითხვას დავსვამთ, რომ შეგვიძლია ვიცხოვროთ ანტიბიოტიკების გარეშე, პასუხი იქნება უმეტეს შემთხვევაში უნდა შევძლოთ ვიცხოვროთ ანტიბიოტიკების გარეშე. და როდის არის ეს პირის ღრუსთვის, რა ჩვენებებია?
მაგალითად მე ვიტყოდი რომ არის ასეთი პირის ღრუს დაავადებები, ნეკროზული გინგივიტი, ნეკროზული სტომატიტი, ნეკროზული პაროდონტიტი. რას ნიშნავს ახლა ადრე ამას ერქვა ვენსანის წყლობა, ნეკროზული გინგივო, სტომატიტი, ანუ ფუზოსპიროხეტოზი. ანუ ეს დაავადება არა მთლიანად გამოხატავს შინას ფუზობაქტერიები და სპიროხეტებით გამოწვეულ დაავადებას. აბა ისე როგორ ვუმკურნალებთ, მაგრამ ხაზგასმით ვამბობ, პეროს მიღებულ, დასალევად მიღებულ ანტიბიოტიკებზია საუბარი. ან პაროდონტიტის C-დონე ახალი კლასიფიკაცია, მაგრამ გასაგებად რომ თქვა ჩვენი მაყურებლისთვის, ეს არის აგრესიული ფორმის პაროდონტიტები, არის ასეთი ფორმის პაროდონტიტები. ან მძიმე ფორმის პაროდონტიტები, ახლა ჩვენ მაგას პაროდონტიტის B დონესა და სტადია 3-ს და სტადია 4-ს ვეძახით. ან პერიიმპლანტიტით, შირქოვანი ექსუდატით. ან მოდით თან განვმარტოთ მაყურებელს, ანუ როდესაც იმპლანტის გარშემო ანთება მიდის შირქოვანი პროცესები მიდის, რაც კბილის გარშემო რომ განვითარდებოდა, კბილის გარშემო პაროდონტს და იმპლანტის გარშემო პერიიმპლანტიტი. ანუ იგივე პაროდონტიტია ძალიან უხეშად რომ ვთქვათ, მხოლოდ იმპლანტის გარშემო და იმპლანტი ახლა ბევრს აქვს. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სავარძელზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ინფექციური ენდოკარდიტის პროფილაქტიკა. თუ ჩვენ პაციენტს გულის შიგაღრუების ჩარევა აქვს სარქველებზე, აუცილებლად ინიშნება ჩვენი მანიპულაციის წინ ანტიბიოტიკი. ეს აუცილებელი მოთხოვნაა და ეს ანტიბიოტიკები აირჩევა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილი და პაროდონტიტისთვის საჭირო, ესე იგი და ამ ჩარევებისთვის, სისხლიანი ჩარევებისთვის საჭირო ჯგუფებიდან. ეს ჯგუფებია ანტიბიოტიკის დაცული პენიცილინები, მაკროლიდები, ნიტროიმიდაზოლის ჯგუფის პრეპარატები და აქედან ხდება არჩევანი და ეს პირველი დანიშნულება არის დიდი დოზით, თუ ერთმომენტიანია ჩარევა, მაგალითად კიურეტაჟი და ასე შემდეგ, 2 გრამ ანტიბიოტიკს ვნიშნავთ და თუ ეს რამოდენიმე სეანსია გაწეული, მაშინ ჩვეულებრივი დოზირებით რამოდენიმე დღის განმავლობაში. ქალბატონ მანანა, შეკითხვა არის სწორედ აი ამ ოპერაციულ ჩარევასთან დაკავშირებით, რომელიც გულის სარქველებს უკავშირდება. რამდენად აუცილებელია, თქვენ პრინციპში უპასუხეთ, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ, რატომ შეიძლება კბილი დაკავშირებული იყოს გულთან, რატომ შეიძლება კბილზე ჩატარებულმა მანიპულაციამ, ან პირის ღრუში, ლორწოვანზე ჩატარებულმა მანიპულაციამ გავლენა იქონიოს გულის ჯანმრთელობაზე, ეს რომ განმარტების გარეშე არ დავტოვოთ. როდესაც ჩვენ პირის ღრუში დავუშვათ, პაროდონტულ ჯიბეებს ვამუშავებთ. აქ მთავარი და უმთავრესი ანტიბიოტიკის დანიშვნა კი არა, პირველი საფეხურია მისი ინსტრუმენტული პაროდონტული ჯიბის, ანუ კიდევ მარტივად რომ თქვა, კბილის ფესვის ირგვლივ მექანიკური და ინსტრუმენტული დამუშავება, ამით იწყება ყველაფერი. და ეს სისხლიანი ოპერაცია, გრძილ ზედა და გრძილ ქვეშაქვების მოშორება, ეს კიურეტაჟი, ამ დროს რა თქმა უნდა, ეს სისხლი დიდი რაოდენობით მოდის, თუ ეს განსაკუთრებით მძიმე ფორმის პაროდონტიტია და ბაქტერიემიის საშიშროებაა, რომ ამ ბაქტერიებმა სისხლის ნაკადით არ გამოიწვიონ გულის კუნთის, ესე იგი ენდოკარდიტის გამწვავება. ანუ ინფექცია არ გადაიტანოს სისხლის გზით, გულამდე არ მიიტანოს. სამედიცინო ენაზე ბაქტერიემია ეწოდება და ამ საშიშროების გამო, რაც ძალიან ადვილი შესაძლებელია, აი ამიტომ უნდა დავიცვათ თავი ასეთი, ესე იგი ღონისძიებით, ეს აუცილებელია. ჩვენ ახლა მაყურებელსაც უპასუხეთ და ვიდრე გავაგზავნებთ ქალბატონ მანანა, სულ რამდენიმე წუთით მე მინდა კვების ზონაში გადავინაცვლო. კი ბატონო. და როგორც წესი, ასეთ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ხოლმე ერთად, სხვადასხვა საკითხების გათვალისწინებით, მაგრამ დღევანდელი ჩემი საუბარი იქნება დაფუძნებული კვლევებზე, რომელთა შედეგები გააერთიანა ამერიკის სტომატოლოგთა აკადემია. და ამავე დროს გაითვალისწინა სხვადასხვა ქვეყნის მონაცემები. რასაკვირველია, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ პირის ღრუს პრობლემების მართვაზე, პირველი რიგის ამოცანას არ წარმოადგენს კვებითი სტატუსის შეფასება ადამიანის, მაგრამ ამის გათვალისწინება ყველა პრაქტიკოს ექიმს უწევს. და ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს. ერთი მხრივ, როგორია ორგანიზმის ზოგადი ნაკლებობა, ეს ერთი, რამდენად მხნედ არის ორგანიზმი ამ პირიქით დაუძლურებულია და მეორე,
რამდენად არის ორგანიზმში ზოგადი ანთებითი პროცესების რისკები. აი, აქ საკვებს უზარმაზარი როლი აქვს. ჩვენ პრაქტიკულად ყოველდღე ვსაუბრობთ ხოლმე, როდესაც ონკოლოგიაზე ვსაუბრობ, როდესაც გულსისხლძარღვთა პათოლოგიაზე ვსაუბრობ, როდესაც სახსროვან დაზიანებებზე ვსაუბრობ, ყოველთვის ყურადღებას ვამახვილებ ანთებაზე და ანთების საწინააღმდეგო საკვებ პროდუქტებზე. ანუ პროდუქტებზე, რომელთა მეშვეობითაც შეგვიძლია შევამციროთ ანთებითი ეფექტები ან დავძლიოთ კიდეც. და თქვენ გახსოვთ ჩემი საყვარელი ჰარვარდის სკალა, რომელსაც ძალიან ხშირად ვახსენებ ხოლმე. მაგრამ დღევანდელი ჩემი საუბარი იქნება ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ აქ უბრალოდ ანთებაზე კი არ ვლაპარაკობ და ანთების წინააღმდეგ მიმართულ პროცესებზე. არამედ ანთებაზე, რომელიც არის კონკრეტულ უბნებში, რაღაცა მიზეზის გამო, ან ორგანიზმის დაზარალებაზე სხვადასხვა მიზეზის გამო. ერთი უცნაური ფაქტი უნდა ვთქვა, თქვენ ბრძანებდით კბილზე და გულზე და მე ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს ბლოკი ახლა დაგვეწყო. მე უნდა ვთქვა რეფლუქსისა და პირის ღრუს ჯანმრთელობის კავშირზე. დადგენილია, რომ რეფლუქსის დამსახურებით ადამიანებს შეიძლება ჰქონდეთ ხველა, რომელიც ძალიან მაღალ პროცენტში ადამიანებისა ქმნის დაუძლებელ სირთულეს, იმიტომ რომ ადამიანებს აქვთ ხველა ქრონიკული და ამის მიღმა არის არა ფილტვების პათოლოგია, არამედ სხვა არაფერი თუ არა რეფლუქსი. აღმოჩნდა, რომ რეფლუქსი, როდესაც საკვები, ანუ კუჭის შიგთავსი მასა ამოინაცვლებს საყლაპავში და უკუდინებით ამოდის ზემოთ, ეს ძალიან ბევრ პროცესს გულისხმობს ბაქტერიების გადანაცვლებას, მჟავე ტუტოვანი წონასწორობის გადანაცვლებას და მათ შორის იმ პროცესებსაც, რომელიც შეიძლება იყოს ამ საკვებში არსებული ნივთიერებების დამსახურებით, რომლებიც უკვე ცოტა უფრო ზემოთ მოხვდებიან, ანუ საყლაპავის ზედა სეგმენტში გადმოინაცვლებენ და გავლენას იქონიებენ პირის ღრუს ჯანმრთელობაზე. ეს უნდა გავითვალისწინოთ. როდესაც ჩვენ რეფლუქსი გვაქვს, ასეთ დროს აუცილებელია კვება იყოს მცირე ულუფებით, აუცილებლად რეჟიმული, ჯერადობა იყოს მაქსიმალურად ბევრი. ეს შეიძლება იყოს 5-6ჯერად დანაწევრებული პატარ-პატარა ულუფები, საკვები უნდა იყოს თერმულად კარგად დამუშავებული, მექანიკურადაც დაქუცმაცებული, ისე რომ დიდხანს არ დაყოვნდეს კუჭი. ეს არის ერთგვარი პროფილაქტიკა. თუ თქვენ ასეთი პრობლემა განსაკუთრებით დღის მეორე ნახევარში გიძლიერდებათ, მაღალი ბალიში შეიძლება იყოს ერთ-ერთი კარგი საშუალება და დილის წინ გადათვალეთ 4 საათით ადრე უნდა შეწყვიტოთ კვება, იმიტომ რომ სავსე კუჭით არ დაიძინოთ ეს რაც შეეხება ამ ტიპის რისკებს. მეორე, ეს გახლავთ პირის ღრუში არსებული პრობლემების დროს დისკომფორტი, რომელიც კონკრეტულმა საკვებმა შეიძლება შექმნას. ეს არის მჟავე და ტუტე საკვები. ეს არ ნიშნავს, რომ თვითონ საკვები რომ მჟავია, ამას გულისხმობთ. იმიტომ რომ მაგალითად მჟავია ლიმონი, მაგრამ მას აქვს ტუტე არე ქიმიურად. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ისეთი პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად ალკოჰოლი, როგორიც გახლავთ ყველა პროცესირებული პროდუქტი, რომელშიც ვთქვათ დიდი რაოდენობით ტრანსხიმებია. ყველა პროდუქტი, რომელიც ბევრ შაქარს შეიცავს, ეს პირის ღრუს ამჟავებს. ქალბატონო მანანა, მე გაცილებით უკეთ იცის ჩემზე, მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც ჩვენ აი ამ პროდუქტებს ვიყენებთ, ამ პროდუქტთა რიცხვში აღმოჩნდა რძეც და რძის ნაწარმიც, მაგრამ პირის ღრუს ჯანმრთელობიდან გამომდინარე უნდა დაუშვათ გამონაკლისი. აღმოჩნდა, რომ აქ არაუბრალოდ მჟავატუტოვანი წონასწორობაა გადამწყვეტი, მიუხედავად იმისა, რომ საკუთრივ რძე შეამჟავებს ამ გარემოს. აღმოჩნდა, რომ მასში კალციუმის მაღალი შემცველობა არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ რძის ნაწარმის კალციუმი ასრულებს ბუფერის როლს, ანუ საკუთრივ პროდუქტსა და იმ ქსოვილებს შორის, სადაც მიდის მიმოცვლა, მაგალითად მინანქარი, რბილი ქსოვილი. ამიტომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც რძის ნაწარმი მოხდება მწვანე ზონაში, მაგრამ რძე შეიძლება იყოს პრობლემა მხოლოდ იმ ადამიანებისათვის, ვისაც აქვს სირთულეები კუჭნაწლავის ტრაქტის მხრივ ლაქტოზის აუტანლობა დადგენილია და ასეთ შემთხვევაში მიზანშეწონილია რძის შაქრის შეზღუდვა. მეორე საკითხი გახლავთ მედიკამენტები, რომელსაც იყენებენ ადამიანები, არა პირის ღრუს სამკურნალოდ, არამედ სხვა დაავადების გამო, ასეთ შემთხვევაში შეიძლება პირის ღრუში ძალიან ბევრი პროცესი განვითარდეს ისეთი, როდესაც ჩვენ დაგჭირდება საკვების შეხამება და ასეთ დროს აუცილებლად საჭიროა ექიმთან შეთანხმებით შევარჩიოთ კვების სქემა. კიდევ ერთი რაც უნდა გითხრათ, ეს არის შაქრები. ნუ გავლანძღავთ ყოველთვის შაქარს. რატომ? იმიტომ რომ დავაზუსტოთ, რას გულისხმობთ. შაქარი ეს არის ტერმინი, რომელიც ძალიან ბევრ ნივთიერებას აერთიანებს. მაგალითად,
ესეც შაქარი გახლავთ. ანუ როდესაც ვლაპარაკობთ, თქვათ, კრისტალიზებულ, ხელოვნურად მიღებულ პროდუქტზე და ესეც შაქარი გახლავთ. ანუ ფრუქტოზა, რომელიც არის ხილში. ანუ ფრუქტოზა ბუნებრივი, გლუკოზა, რომელიც ყურძენშია, თაფლში არსებული ფრუქტოზა და გლუკოზა ასევე გადის შაქრებში. უბრალოდ განსხვავება არის იმაში, რომ შაქრები ხილში არის უჯრედის შემადგენლობაში. ის ნაკლებად საშიშია, ისევე როგორც მაგალითად სტაფილოში არსებული ტკბილი პროდუქტები. ისიც შაქრებია, მაგრამ ის ნაკლებად საშიშროებას ქმნის. მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ხელოვნურად დამატებულ შაქრებზე, მაშინ ეს არის მაღალი რისკი ანთების ხელშეწყობისათვის. მე არ მიცევ თავისუფლებას რომ ვთქვა, რომ შაქარი გამოიწვევს ღრძილების ანთებას, მაგრამ ანთების ხელშემწყობი ნამდვილად აღმოჩნდება ეს პროდუქტი. ქალბატონო მანანა, ხომ არაფერი დავამატოთ აი ამ საუბარს? დიახ, თქვენ კარგი თემა წამოსწიეთ პირის ზღუსთვის და თან ჩვენი თემისთვის, რასაც დღეს ჩვენ საუბრობთ. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ანტიბიოტიკების სპეროს მიღებაზე და დანიშნულებაზე, ჩვენ ვუნიშნავთ თუ სხვა სპეციალისტი თუ თვითონ უნიშნავს ადამიანი თავის თავს, ყოველთვის საშიშროების წინ დგავართ, რომ პირის ზღურში სოკოვანი ფლორა ადვილად გამრავლდება. კანდიდას ოჯახის სოკოვანი ფლორა ჩვენ პირის ზღურში ყველას გვაქვს, მაგრამ როგორც კი დაირღვევა წონასწორობა, ანუ ადამიანი მიეძალება გლუკოზის შემცველ, ანუ შაქრის შემცველ პროდუქტებს, ტკბილეულის მოყვარულები, სტრესი ასევე და რა თქმა უნდა ანტიბიოტიკების არასწორი დანიშვნა პირის ზღურში სოკოს გაამრავლებს. ეს ამ ბოლო დროს ძალიან ხშირია, ძალიან თვალსაჩინოა, იმიტომ რომ სოკოვანი ფლორის გამრავლება ორი სახით შეიძლება გამოცდილმა თვალმა დიაგნოზი დასვას პირის ზღურში. არის ჰიპერპლასტიური კანდიდოზი, როცა ენა, სასა შელესილია ხაჭოსებური ნადებით. არის ატროფიული კანდიდოზი, როდესაც არაბუნებრივად გაწითლებული და გაკრიალებულია ლორწოვანი. ერთიც და მეორეც მკურნალობას საჭიროებს ჩვენგან. და თქვენ რაც ბრძანეთ შაქრებზე, აბსოლუტურად სწორი აქცენტი გააკეთეთ. იმიტომ რომ ხილის შაქრები, ფრუქტოზა და გლუკოზა, რომელსაც შეიცავს ჩვეულებრივი რიგითი შაქარი, განსხვავდებიან იმით, რომ ის ნელა შეიწოვება და რატომ ნელა ფრუქტოზა იცით, სანამ ის გლუკოზად არ გადაიქცევა, მანამდე არ შეიწოვს ნაწლავი და ამას დრო უნდა და ნელ-ნელა ხდება ამ გლიკემიური ინდექსის ცვლილება და გლუკოზა პირდაპირ, ანუ შაქარი პირდაპირ უტყამს, რომ იტყვიან ამ ჩვენს ორგანიზმს და რა თქმა უნდა ეს მაღლას წევს შაქრის დონეს სიცხში. აი ეს განსხვავებაა მაგათ. მე უნდა ვისარგებლო შემთხვევით, ვიდრე სიუჟეტს გამოაცხადებ, მაყურებელს ჰქონდა გადაცემის დაწყებამდე რამდენიმე მშობელს ჰქონდა შეკითხვა და თქვენ რა კი პირის ზღურს სოკო ახსენეთ და ეს თეთრი ნადები, რომელიც ჩნდება ერთი მხრივ და მეორე მხრივ უკიდურესად გადაკრიალებული, გაწითლებული ენა, რძიანაზე გვეკითხება ძალიან ბევრი მშობელი. დიახ, რძიანა ხშირია ჩვილბავშვებში. ესეც სოკოვანი ინფექცია, მოკლედ რომ ვთქვათ. და იკითხავენ გულუბრყვილოდ, საიდან სოკო ჩვილი ბავშვის პირის ზღურში? გამოიარა რა საშო დედის საშო, მისი პირის ზღვა უკვე ბინძურდება და ეს სოკოვანი და გააჩნია კიდევ როგორ უვლიან ბავშვს და როგორია ის სტერილობის პირობები, რაც აუცილებლად უნდა იქნეს დაცული. და პატარას ჩვილის პირის ზღვრაშიც ენაზე ცენტრალურად ხშირად პედიატრები მშობელით შენიშნავენ თეთრ ხაჭოსებურ ნადებს, რომელსაც ისეთივე ანტისოკოვანი მკურნალობა ჭირდება, როგორც არა ისეთივე არა დანიშნულება არის რა თქმა უნდა ანტისოკოვანი საშუალებების, რომელიც დედამ ფრთხილად მანიპულაციის სახით თითზე სტერილური ბინდით და სპეციალური анტისოკოვანი საშუალებით ფრთხილად უნდა მოუწმინდოს ხოლმე ჩვენს. და არა კოვზით მოფხიკონ, როგორც მაყურებელმა მკითხა, ამიტომ მე ვისარგებლებ შემთხვევით. მოფხიკვა ჩაბარდა ისტორიას, იმიტომ რომ ეხლა უკვე ენის საწმენდი ჯაგრისებისა და ენის გელების, ხოლო ჩვილებზე არ ვსაუბრობ, ფართო არჩევანია უკვე ჩვენ აფთიაქებში. ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება ვნახოთ რუბრიკიდან მშობლის დღიური კიდევ ერთი ისტორია. მე შეგახსენებთ კრისტიშანავას მიერ მომზადებულ ამ სიუჟეტებში ყოველთვის ვისმენთ არა უბრალოდ ისტორიას ბავშვისა, რომელსაც ესა თუ ის პრობლემა აქვს, არამედ ვუსმენთ მშობლებს, რომელთაც სწორედ შვილის დიაგნოზის გამო ძალიან დიდი სირთულეების გადალახვა უწევთ ჩვენ საზოგადოებაში და ასეთ შემთხვევაში სამედიცინო დიაგნოზი არა მხოლოდ სამედიცინო ტვირთად, არამედ ძალიან სერიოზულ ფსიქოემოციურ ტვირთად ექცევათ ხოლმე მშობლებს.
ჩემმა შვილმა საკუთარი თავმა პონინა. ჩემი შვილი სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნება. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა მე უნდა დათას შვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე მიზნის მე მიღწევაში. გავრიელის მამა ვარ. საბამ პირველ რიგში ბრძოლა მასწავლა. ბავშვების მიმართ ყოველთვის დიდი სიყვარული მქონდა და საბამ განსაკუთრებით გააღრმავა ეს სიყვარული. რა თქმა უნდა, საბას დედობა რთულია, იმიტომ რომ თვითონ ბავშვი რთული სამართავია, მაგრამ ვიბრძვი ამ სირთულესთან ერთად. საბა არის 9 წლის, ცხოვრობთ ოზურგეთში, დაიბადა თანდაყოლილი შიდა ჰიდროცეფალით. დიაგნოზი დაესვა მუცლად ყოფნის დროს. ძალიან რთული იყო ჩემთვის მოსასმენადაც კი რომ ბავშვი რაღაცა სირთულით დაიბადებოდა, არც კი ვიცოდი თანდაყოლილი ჰიდროცეფალია რას ნიშნავდა. საბა პირველი შვილი იყო ოჯახის და საერთოდ სხვა სიხარულით და მოლოდინით ვიყავით. საკეისრო კვეთით არის საბა დაბადებული, როცა შევძელი ჩემი ფეხით გადაადგილება, მივედი, ბავშვი ვნახე და იქ მივხვდი, რომ უკვე აღარ მქონდა უფლება გაჩერების. და ამ სირთულეებით ჩავეჭიდეთ ცხოვრებას, მეც მასთან ერთად გავიზარდე, ასე ვთქვათ. ბევრი რამ ვისწავლეთ ერთად, მოვიძიე სოციალური ქსელი თუ რას ნიშნავდა თანდაყოლილი ჰიდროცეფალია. გავდიოდით ნევროლოგის კონსულტაციას, დღემდე გავდივართ. ჩვენი შრომით, მთელი ოჯახის თანადგომით, საბამ ბევრი რაღაცა ისწავლა. გაიარა, დაჯდა, რაღაცა სიტყვებით წამოიღო უკვე, რაღაც მთელი ოჯახი გვერდით მიდგას და საბას ირგვლივ ბევრი სითბო და სიყვარული ტრიალებს, ალბათ მე მაძლიერებს პირველ რიგში და შემდეგ საბასგან ვიღებთ ჩვენ რაღაც შედეგებს, თუნდაც იმას, როგორიც საბა დღეს არის. ჩემთვის ყველაზე დიდი სირთულე იყო ქუჩაში რომ გავდიოდით და ბავშვს ცოდვის თვალით უყურებდნენ, განაისრო რაღაცა სხვა მიდგომა ჰქონოდათ. ვაიმე საცოდავი დედამისი, ვაიმე საწყალი ბავშვი. და ეს იყო ყველაზე გულის მომაკვდინებელი სიტყვები ჩემთვის, მაგრამ მე მივეჩვიე ამ სიტუაციას, მე შევეჩვიე საბას ყველა ნაბიჯს, ყველა საქციელს და მივხვდი, რომ არ უნდა მიმექცია ყურადღება სხვისთვის, სხვა რა სიტყოდა. ყველგან დავყავს, არსად არ ყავს შეზღუდული, იმიტომ რომ საბა ჩვეულებრივი წევრია სამყაროს და ის უნდა იყოს ადაპტირებული აუცილებლად საზოგადოებასთან. სხვანაირად ასეთი ბავშვები ვერ განვითარდებიან. საზოგადოებისგან ყველა ასეთ ბავშვს სჭირდება პირველ რიგში ბევრი სითბო და სიყვარული და მიიღონ ისეთები, როგორებიც არიან. ნუ გარიყავენ ასეთ ბავშვებს. და მე ვურჩევდი ყველა მშობელს, ვინც მსგავს სიტუაციაშია, რომ არ დაკარგონ იმედი, რწმენა და იყვნენ შემართებით და აუცილებლად მიაღწევენ მიზანს. საბას მომავალი მინდა იყოს დამოუკიდებელი, რისთვისაც ჩვენ ვიბრძოლეთ ძალიან ბევრი წელს და მომავალშიც არ ვაპირებთ შეჩერებას. ყველაფერი დროებითია, მე ხო არ ვიცი, რამდენ ხანს ვიქნები ამ ქვეყანაზე და ამიტომ მინდა რომ ბევრს მიაღწიოს საბამ, რომ რაღაცით დამოუკიდებელი იყოს. მინდა ბედნიერი, ლამაზი, ფერადი და ლაღი იყოს. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და როგორც ყოველთვის ინტერაქციის ზონაში გადმობრძანება ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სტუმარი ძალიან ბევრ კითხვას პასუხობს და ვიცავთ პრინციპს, მოკლედ ვსვამე კითხვებს, თქვენ პასუხობთ რა. დიახ. 12 წლის ბავშვთან დაკავშირებით მშობელი გვეკითხება, რომ ყოველთვე პრაქტიკულად აქვს სტომატიტი ბავშვს. ჯერ დავაზუსტოთ აქ უნდა შეფასდეს თუ არა ეს როგორც სტომატიტი, რა იგულისხმება და გარდა ამისა მშობელი აღნიშნავს რომ თუ მედიკამენტს იღებს ბავშვი სამკურნალო საშუალებას, მაშინ ქრება. წინააღმდეგ შემთხვევაში პროცესი ხელახლა იჩენს თავს. კარგი შეკითხვაა და ასე ვუპასუხებ. სტომატიტი არის სათაური 555 დიაგნოზის, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი. და მათ შორის დიდი დაყოფა არის ტრავმული, ინფექციური, ალერგიული, კუჭნაწლავის და ასე შემდეგ თვით ნერვული სისტემის დაავადის გამოვლინებაც პირის ღრუში. საგულისხმოა რომ საუბარია ქრონიკულ მორეციდივი აფთოზურ სტომატიტზე, თუმცა ასე ძნელია დასმა. და თვითონ სიტყვაც გვეუბნება, რომ ეს რეციდივებს იძლევა, ქრონიკულია და ძალიან უსიამოვნებას ქმნის, იმიტომ რომ იგი წყლების სახით ვლინდება. ქრონიკული მორეციდივი აფთოზური სტომატიტი იმ ჯგუფში ერთიანდება, რომელსაც ქვია ალერგიული სტომატიტები. და ამ დროს ჩვენი და
ალერგოლოგი, იმუნოლოგების ერთობლივი ესე იგი კურნალობით დაიხევს ხოლმე უკან. ეს ალერგი საფიქრალია რომ ეს იყოს. დამშობელმა ეს უნდა გაითვალისწინოს. შეიძლება იყოს სხვაც, მაგალითად შეიძლება იყოს ჰერპესული სტომატიტიც, მაგრამ ეს ამისი გარჩევა და დიაგნოზის დასმა, რა თქმა უნდა, ჩვენთან უნდა მოხდეს. გაბატონო მანანა, თქვენ არ იცოდით ამ კითხვის შესახებ, მაგრამ მე უნდა გავაგრძელო სწორედ ჰერპესთან დაკავშირებული ინფორმაციით, ანუ პირის ღრუში თუ არის ჰერპესული გამონაყარი, ანუ ჰერპეს ვირუსის დამსახურებით განვითარებული ინფექცია, ასეთ შემთხვევაში აუცილებელია თუ არა ანტიბიოტიკების გამოყენება. ჰერპესული სტომატიტი, რომელიც ყველაზე ხშირია ინფექციურ სტომატიტებს შორის, თავსდება იმ განაკვეთში, რომელსაც ქვია ვირუსული სტომატიტები. ის ხადია ვირუსით არის გამოწვეული, მარტივი ჰერპესის ვირუსის გამოხატულება არის მისი მწვავე ფორმა და მისი ქრონიკული ფორმა. რა თქმა უნდა, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ანტიბიოტიკი. იმიტომ რომ ეს არის ვირუსის ეტიოლოგიის, ვირუსისთვის ანტიბიოტიკი სრულიად უძლურია ვირუსის წინააღმდეგ და ჰერპესი კი ისეთი ვირუსია, რომელიც ერთხელ თუ მოხვდა ორგანიზმში, არასოდეს დატოვებს მას და მხოლოდ მაშინ გამოიჩენს თავს, როცა ჩვენი ორგანიზმის ბრძოლის უნარიანობა დაქვეითდება. ამიტომ თუ ჰერპესული სტომატიტი ხშირად ვითარდება, ეს ნიშნავს ორგანიზმის იმუნიტეტი ანთებს წითელ სინათლეს, მომხედეთ ამბობს, ჩემი ბრძოლის უნარიანობა დაქვეითდა. ანუ ორგანიზმს უნდა იმუნიტეტის სამაღლება. არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ანტიბიოტიკი. გაბატონო მანანა, ორსული ქალბატონი, უბრალოდ ქალბატონი, რომელსაც ორსულობაში აქვს სირთულეები. ასეთ კითხვას სვამს, მხოლოდ ორსულობის პერიოდში ღრძილები აქვს თითქოს შესიებული, შეწითლებული და სისხლმდენი. როგორც კი ორსულობა დასრულდება, პირის ღრუ უბრუნდება პირვანდელ მდგომარეობას. რას შეიძლება უკავშირდებოდეს? ჩვენს ესე იგი მაყურებელს აქვს ეგრეთ წოდებული ორსულთა გინგივიტი, რომელიც სწორედ ორსულობაში ასეთი დიაგნოზია, იგი ორსულობაში იჩენს ხოლმე თავს, ამას ბევრი ფაქტორი განაპირობებს, თუნდაც იმ ჰორმონების სიჭარბე, რომელიც ორსულ ქალს აქვს, ესე იგი ორგანიზმში და იგი აუცილებლად საჭიროებს სტომატოლოგის ესე იგი მკურნალობას პაროდონტოლოგთან, აქ თავისი გაიდლაინია, თავისი წესები, მაგრამ კურნალობა არის შედეგიანი. გაბატონო მანანა, კიდევ ერთი მაყურებლის კითხვა. მამაკაცი, რომელიც შეწუხებულია იმით, რომ პირის ღრუს უკანა ნაწილში, როგორც აღწერს მე ისე გადმოგცემ, პირის ღრუს უკანა ნაწილში თითქოს ნახველი გროვდება, როგორც ნახველი, ასე ლორწო გროვდება. ყელყურცხვირის სპეციალისტებმა და სხვა სპეციალისტებმა, სადაც შეიძლებოდა გამოკვლევები ჩაეტარებინა, გაიარა კონსულტაციას გამოკვლევებით, ყველამ გამოუშვა იმ ასე ვთქვათ ტექსტით, რომ არ დადგინდა შესაბამისი პროფილის პათოლოგია, რაც ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. თუმცა მას აქვს კითხვა თქვენთან, შესაძლოა, რომ ეს იყოს დაკავშირებული პირის ღრუს პრობლემებთან? შესაძლოა ეს დაკავშირებული იყოს. პირველ რიგში შესაძლოა დაკავშირებული იყოს სოკოვან ფლორასთან, რომლის დროსაც შესქელდება ხოლმე ნერწყვი, ნადები ჩდება პირის ღრუზე და სწორედ ენის უკანა მესამედში უსიამოვნო შეგრძნებები ჩდება. შეიძლება ასეც იყოს. შეიძლება ეს იყოს სანერწყვე ჯირკვლების პრობლემებიც, რომ ნერწყვი გადმოდინდება სულ სხვა კონსისტენციის, ვიდრე ესე იგი უნდა იყოს. რამოდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს და პასუხი ასეთია. პირის ღრუს ფაქტორებია ხშირად სწორედ აი ამის მიზეზი. განსაკუთრებით აზუსტებს მაყურებელი, განსაკუთრებით ღამით დაწვება. იცით რა, მე არასწორად გითხარით, ქალბატონია. ქალბატონია შეიძლება იყოს მწვეველი. დიახ, და რაც შეეხება მწვეველობასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა როდესაც საღამოს ძილის წინ წვება, მაშინ კიდევ უფრო შემაწუხებელია აი ეს შეგუბებასავით. დიახ, როგორც თქვი, შესქელებული ნერწყვი ამ მიზეზებმაც შეიძლება გამოიწვიოს და რა თქმა უნდა, დათვალიერება, გამოკითხვა და დიაგნოზის დასმა ამ დროს რა თქმა უნდა აუცილებელია. მე იმედი მაქვს კიდევ ვასწრებ რამდენიმე შეკითხვას. შეკითხვა ეხება ჭარბნერწყვიანობას. ღამით სპეციალური პირსახოცის დაფენაც კი მჭირდებაო, მაყურებელი ასე აღწერს თავის მდგომარეობას, როდესაც ჭარბნერწყვიანობის გამო პრინციპში აი ამ სითხეს ლორწოს როგორ გავუმკლავდე არ ვიციო.
რას შეიძლება არის რა თქმა უკავშირდებოდეს უნდა ეს? ჭარბნერწყვიანობაც და პირიზღრუს სიმშრალეც, რომელიც ძალიან დიდ უსიამოვნებას აყენებს ადამიანებს. რომ ვთქვათ, ჭარბნერწყვიანობა გვირჩევნია პირიზღრუს სიმშრალეს, მაგრამ ესეც უსიამოვნების მომცემია. ეს ყველაფერი შეიძლება იყოს ცენტრალური წარმოშობის. ნერწყვის ფუნქციას ხომ სანერწყვე ჯირკვლები ასრულებენ. 3 წყვილი დიდი და დანარჩენი უამრავი მცირე. ის შეიძლება ეს ფუნქცია ცენტრალური ნერვული სისტემიდან ესე იგი დირიჟორდება, რომ ვთქვათ ასე. და შეიძლება ეს მიზეზი იყოს, შეიძლება ნებისმიერი არა პრეპარატი, რომელიც ის რაიმე სამკურნალო დღებულობს იძლეოდეს ნერწყვის გააქტიურებას, ნერწყდენის გააქტიურებას, ბევრი რამე შეიძლება იყოს. და შეიძლება იყოს სულაც ფსიქოემოციური ფაქტორი. რამოდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ მოვასწრებთ ყველას უპასუხოთ, თუმცა ერთი კითხვა აუცილებლად დღევანდელი გადაცემის საუბრის შინაარსის გათვალისწინებით აუცილებლად უნდა დავსვა. როდესაც ჩვენ მაყურებელს უთხარით, ჩვენი ინფორმაცია საუბრის დასაწყისში იყო არა იმიტომ, რომ კიდევ უფრო შევაშფოთოთ, ისედაც შეშფოთებული საზოგადოება, არამედ იმისთვის, რომ ვისწავლოთ, აი რა უნდა ვისწავლოთ და რა უნდა დავიმახსოვროთ და გავითვალისწინოთ, როდესაც ვლაპარაკობთ სწორედ ანტიბიოტიკების გამოყენებასთან ანუ რა დაკავშირებით. წესები უნდა დავიცვათ ანტიბიოტიკთან ურთიერთობაში. პირველი წესი არის ის, რომ თუ კი ექიმი ნიშნავს ანტიბიოტიკს, მაგალითად 5 ან 7 დღით, ეს ვადა აუცილებლად დაცული უნდა იქნეს. როგორ უკეთესათაც არ უნდა იგრძნოს პაციენტმა, მაგალითად მესამე დღეს. თუ ჩვენ დროზე ადრეს შევწყვეტ და მკურნალობას გაძარჩებიან მხოლოდ მედეგი, ესე იგი მიკრობები, რომლებიც შემდეგ შექმნიან უკვე პრობლემას. მეორე, აუცილებლად უნდა იქცეს ინსტრუქცია დაცული წამლის მიღების. ის მიიღება ჭამამდე თუ ჭამის მერე, მცირე რაოდენობის თუ დიდი რაოდენობის წყლით. როგორია მისი ურთიერთქმედება სხვა პრეპარატებთან, რომელსაც ამ შემთხვევაში შეიძლება პაციენტი იღებდეს. ამიტომ ეს ყველა ნიუანსი იცის ექიმმა. და მხოლოდ ექიმმა უნდა დანიშნოს და მხოლოდ ექიმს უნდა დაუჯეროს პაციენტმა და ჩემი აზრით ეს არც პროვიზორმა არ უნდა გააკეთოს. მესამე, ანტიბიოტიკის გადარჩენილი ანტიბიოტიკების შენახვა წინამკურნალობიდან არ მიმარჩნია, ესე იგი სასურველად. ჯობია ესენი გადავყაროთ და თუ დაგვჭირდება რამოდენიმე წლის ან თვის შემდეგ გამოვიყენოთ სრულიად სხვა ახალი ანტიბიოტიკები და ეს გადარჩენილი, ესე რომელსაც შეიძლება ვადაც გაუვიდეს, აი ეს ანტიბიოტიკები აუცილებლად ამოვიღოთ, ესე იგი მოხმარებიდან. მე ვფიქრობ, კარგი დასრულება იყო დღევანდელი ჩვენი საუბრის, იმიტომ რომ ჩვენ არაუბრალოდ ის შესაძლებლობები დავანახეთ მაყურებელს დღევანდელი საუბრიდან გამომდინარე, როდესაც დიახ შეიძლება იყოს პირისღრუში პრობლემა, მაგრამ სულაც არ გვჭირდებოდეს ანტიბიოტიკები, არამედ ვუთხარით, დიახ, არამედ ვუთხარით იმის შესახებაც, თუ გვჭირდება ანტიბიოტიკები, უსაფრთხოდ როგორ გამოვიყენოთ ისინი. დიდი მადლობა ქალბატონ მანანა ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პაროდონტოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ამავე უნივერსიტეტის პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი, სტომატოლოგი, პაროდონტოლოგი, ქალბატონი მანანა ივერიელი. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით და მე ეჭვი მაქვს, რომ ძალიან ბევრი თქვენ განისათვის ნაცნობ გამოთქმას თავის ტვინის სისხლმიმოქცევას შევეხებით. უფრო სწორად ვისაუბრებთ თავის ტვინის სისხლმიმოქცევის მოშლაზე. ეს გახლავთ ძალიან გავრცელებული, უფრო მეტიც დამკვიდრებული ტერმინი ჩვენ საზოგადოებაში, თუმცა ჩვენ ხვალ ავხსნით, რა ხარვეზია ამ ტერმინში და სინამდვილეში სწორი და ადეკვატური რა არის ადამიანის ჯანმრთელობიდან გამომდინარე. ნახვამდის დღეს გრძელობას გისურვებთ.